كده جاي زرده ام تفيلس شيرو ملكس تريس رغت ميتور كالاكات موشانس كلاسيك اوري پنا ازوت كوات ايقو زالين زوير مره را مختار ويتس ورگت و ورخسن سودنیز دونه داور دا وزبا ایس گاو گباری را قصن مختار نمون ترک ایتخوش ساز دامر تلویلی سازو گرده بگو تاویدن تاویدن اخلو بیت اگت ویتاره با آرسکی سادغال باوشو بیخو چوندن اونیورسته چلو مودیان عره پیری آرسیان ایس اگی ایزوله بولی ورسی همی بچه اوبرالوت را چگنه بیچ آیه که تخوان دومر زوندن آیه که تخوان داکن ده ایم اگی تو ویزخی شاور دینست بیخوا سار مویدین ایت ارتی اومی میره هم خیلی چاوبی میره میوره اومی میره ایسه تی دپی ریسپیره بسن زوگا زیر بشه که سکوله شی خوستا و آن سو باوشو بیخوا اکی تاری نیست ادمار طولی بیخوا که ایتخوا ایخو چو برین و آن میستنش داروشت من مخصوصو زب خوشی رو میدیو دی تخوا بچه لبله بیو اما ایسی آر چمو خویده رو خوشی سکنی یک کنده تاک ایتخولی ایس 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 اما سایتو تاغره ეხა ადამიანი რო გამოვიდა იტყვის და უშოთ ვისი ძეგლია უშოთ რუსთაველის ძეგლზე ხო? აი ხარ გამი. ვისი ხდება ეს სიტუაცია რა? მეორე თქვენ. აა და უთხრეს ერთმა უთხრა რომ ეს ჩქონიას мама არისო, ეგ მამდანალი არის. მარტო ეს არისო. მე აი ამ დონეს სასაცილო კი რომ როგორი სასაცილო წარმოიგინეს რა. ატირებულ ხარ პირით მზიან. დარწმის სემი ხარ ქვეყანა ჩემ. ილიას მკვლელო ადამიანო წეული მციყა უკუნით ჩემო შენ ერთი ტყვიით კაცი მოკალე გამოაცალე მამულს ვოკალი ედემის მოდგმა გაატყიურე შენ ქართლის დედა აპატიურე ეშმაკის ტყვიით ქვეყანას ძლიერ მოგუდერწმენა დრო გააჩერე შენ ერთი ტყვიით საგურამოსთან ქართველს ნეობა გადააშენე ებერმა ლაბამ შეჭვიტა მოხნა გელაც ვიციდან მოესმა ოხრა ვერ ეღირსები ჩემს ქედის მოხრას მცხეთის ფესვით რომ ვირთხამ გამოხრას შეხედე როგორ დაეშვა ფარდა ქვეყანა ბნელთა ქვეყანა ბრმათა ერთ დროს ქვეყანა რანთა და კახთა პოლიგონია რუსეთის კართა რატომ ქვეყანა სატანა მართავს თქვენს ერთმანეთში ტყუილს და მართავს თაცმინდის მთვარეს უწყალოდ შანთავს და ფიქრს მტკვრის პირას შუაზე ფატრავს იკარგებიან მიწები ლასთა რუსთველი თავის ბოგემურ ქნართან იკარგებიან რწმენანი ჯვართან გადმონთხეულნი მარადის ჟამთან არა ივერში ისევ თენდება ღირსება ისევ ოფლიც შენდება და მაშინ უნდა ბუხარს შენდება ჟამი ნანატრი რომ ოჭენდება ჟამი მომავლის დიდი ღელვა ჩეკა ქუხილი მეხი ელვა სოდნა შენება გართობა ცეკვა ბებერი ტაძრების ზარების რეკვა დამწუხრებულ ხარ თვალით წყლიანო დარწმის სემი ხარ ქვეყანავ ჩემო ვით ბეთხოვენის ფორტეპიანო შენც კარგად იცი ყველაფრის გემო ესე იგი ჩვენ გავატარეთ ცხოვრება იმგვარ სისტემაში სადაც ყოველთვის სხვა იყო გადამწყვეტი ყველაფრის ხო შეთხოვში 5-6 თაობა ძველად არ ვაპოვი კაც მეტი სქონდა რაღაც ნიადაგი იმ დროს კერძო საკუთრება არსებობდა ახლა რევოლუციამდე სახელმწიფოდან თუ ამოიღებ კერძო საკუთრებას ამოიღებ თავისუფლებასაც ამოიღებ სიყვარულსაც ამოიღებ ყველაფერს იმიტომ რომ კერძო საკუთრების ფორმებია ეს დანარჩენი ეს ამოვიღეთ ხო ნუ ამოიღეს რევოლუციის დროს როგორ ჩავდოთ აღარავინ აღარ იცის არც ფიქრი მიდის მაგის პირველ რიგში როგორ მოვახდინოთ ეს თავისით არ ხდება შევარნაძეს არაფერ და როგირდა რომ ეთქვა რომ ესეთ რა აი 300000 თუ რამდენი იყო 100000 კაცი დგას გარეთ და ნიშნავთ ახალ არჩევნებს არაფერი არ უფიდა თანაც ორი წელი ჰქონდა მას სხვადასხვა საპრეზიდენტოდ ლოგიკა რომლითაც ეს განხორციელდა იყო ერთგვარი შურისძიება ასეც ამბობდნენ ადამიანზე რომ ეს კომპლექსი აქვს ასე ვთქვათ შურისმაძიებლური მაგრამ საქართველოსზე რატო იძიას შური ეს არის გასარკვევი გურულმაგაცმა რა თორეს შურისძიება იყო საქართველოსზე მომართული თავიდან აი პირველი 10 დღე იყო ისეთი რომ
რევოლუციაზე არც არავინ ალაპარაკობდა და არც არავინ ფიქრობდა. იყო ორი ადგილისთვის, სამი ადგილის ზედმეტად დამატება პარლამენტში და პირველ ადგილზე დამწერეთო თუ რაღაცა. აი ეს იყო. მეტი არაფერი, მე მოხდა იქ რომ ჯორბენაძის თხოვეს ფული, ჯორბენაძე მის ფული არ გადაიხადა, მე ხე შუა სიტუაციაში ვიყავი და ვიცი ეს ყველაფერი. და ამიტომაც ესენი მიაწვენ ბოლომდე თავის ტელევიზიის, თავის ყველაფრის მე აი ეს რევოლუცია მოხდა, თორე რევოლუციაზე ლაპარაკი არის. ერთი ძალიან კარგი გამოკვლევა არსებობს. ნამდვილი მკვლევარი არის, ასე ვთქვა, ფრანგულ ჟურნალში გამოქვეყნებული მედია რევოლუციაზე. სადაც გვარებია დასახელებული, ვინც გაწვრთნეს ამ მედია რევოლუციისთვის. და მათ შორის ყველა ისინი, ვინც ახლა ასპარეზზე არიან. და ამიტომ ეშინიათ ტელევიზიების. ესე იგი, იარაღი მთავარი მოქმედების არის ტელევიზია. ჩავართ ვირტუალში, ჩამოფარებულია ფარდა, პოტიომკინის სოფლები არსებობდა, რკინის ფარდა არსებობდა. ასევე ჩამოაფარეს ახლა ეს ვირტუალური ფარდა. და რო ადარებ საბჭოთა პროპაგანდას და აი ახლა რაც ხდება, ერთ-ერთზე ედება. იმის გამო რომ ჩვენ სისტემა, როგორც სისტემა არ გავასამართლე და არ ვიცით როგორ მოქმედებს ეს სისტემა ადამიანზე, მის ფსიქიკაზე, მის ცხოვრებაზე, მის მდგომარეობაზე, ზნეობაზე და ასე შემდეგ, ამის გამო და არ დავგმეთ ეს, ანუ კიდე წინა გვაქვს, რომ უნდა გავაკეთოთ. ეს უნდა გავაკეთოთ, აუცილებელი. ეს არის აუცილებელი. ამას თუ არ გავაკეთებთ, ჩვენ ვერ გამოვალთ მდგომარეობიდან. ჩვენ იმ კითხვას ვერ დავსვამთ. ილია რო ამბობს, რომ ვინა ვართ, რა ვართ, საიდან მოვდივარ და რა გვინდა ბოლოს. რანი ვიქნებით ხო? რატო ვართ? აი რა აზრია ქართველად ყოფნას? გამცეს ვინმე პასუხი. რა გვინდა ხო შეიძლება ამაზე პასუხი გავწერო? ჩვენ ქვეყანას რა გვინდა? საერთოდ როგორი ქვეყანა უნდა საბოლოო ჯამში რომ როგორ ქვეყანას ჩამოყალიბდეს? ძალიან კარგი სურათები გვაქვს მაგისთვის. ისეთი ლამაზი ქვეყანა შეიძლება იყოს. აი მართლა შეიძლება იყოს. ყოველგვარი მსგავს რესურსი მაგისი არის. ეს კავკასიური ტიპი ადამიანის არის ძალიან საინტერესო. გამკავკასიურშიც ქართული რა. კავკასიურში ქართული ცენტრში დგას. там холод жиში მიმაგრებს ტრიკონს ჯიში გმირული ჯიში ქართული ბაბუა ჩემი ვაშკაცი იყო სატევარი და ხმალით განთქმული მან დიდ მუხრანში მოკლა ტახები და ველურ ხორცით ზდიდანია და ამიტომ არ მიყვარს მე არ ტახები და ამიტომ ვარგვარ ადამიანად აი ეს მთავრობა არის ბოროტმოქმედი სისტემა რომ სისტემა არის დააფუძნეს ბოროტული სისტემა ბოროტების დამფუძნებლები არიან ამ 5 წლის განმავლობაში. მე რო პირველად ნახე ახლა ნიღბიანი ადამიანები, ესე იგი ჯარი მთელი, არა უცებ შევარდება ვიღაცის ოჯახში, გამოაცხებს ლოგინიდან შიშულ ტიტულს და გაუსამართლებლად და ტელევიზია დაყვება თან. 45 წელიაშია. 50 წელია, 50 არ არის, მაგრამ 20 წელი ესე იგი ჟურნალისტები ხო? არ არსებობს რომ დაუსჯელი დარჩეს ჟურნალისტი რომელიც ამას ეკრანზე გაუშვებს არა გაკუფლება განაჩენის გამოტანამდე გამოაჩინო დამნაშავედ ადამიანი ეს არ არსებობს აქ პირდაპირ ჟურნალისტი უსვოს დიაგნოზს აქ პირდაპირ ესე იგი დამნაშავე არის ობიექტივის წინაშე ეს არის ძალიან მე გული მწყდება იმიტომ რომ არ იყო ცუდი ჟურნალიზმი ის რაც იყო სხვადასხვაშორის თავის შინაგანი ბუნებით შეიძლება გაკეთებულიყო კარგად აი ეს უცებ ყველა ერთხარეს დადგა ან თუნდაც ბადრის რა უქმნის როგორ უქმნის ხო ბადრის ახლა ჩემთვის ძალიან მტკივნეული არის იმიტომ რომ ერთად ვაკეთებდით ასე ვთქვათ იმ ტელევიზიას ჩვენ მე ქვიყავით რა ჩვენ შემოვარდნენ ახლა ის რო კვლელობა მოხდა და რაღაცა სხვა საკითხია მაგრამ